ამ დღეს სხვა თემების შესახებ მედია ცენტრში მორიგი ბრიფინგი იწყება ამ წუთებში დაფიქსირებულ დარღვევებზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონიტორინგის შედეგებს დღეს 16 საათისთვის ჩვენ მინდა გაუწყოთ რომ ზოგადად დარღვევების რიცხვი ძალიან იკლო ამ პერიოდისთვის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვს 50-მდე დარღვევა დაფიქსირებული სირებული და 29 საჩივარი ამ დროისათვის. რამოდენიმე პრობლემატურ საკითხზე ვისაუბრე. პირველი არის ხმისმიცემმა ზოგადად დოკუმენტების გარეშე ესეთი ტიპის დარღვევა დაფიქსირდა ქუთაისის საარჩევნო ოლქის 112 და 120 უბნებზე, როდესაც იძულებით გადაადგილებული პირები იყვნენ მისულები უბანზე და შესაბამისი დოკუმენტაციის გარეშე მისცეს მათ ხმა, ასევე ქუთაისის საარჩევნო ოლქში 120 უბანზე ამ მრჩეველმა პირადობის მოწმობის ასლით მისცა ხმა. ხმის მიცემა მარკირების პროცედურების დარღვევით ასეთი რაღაც მოხდა მარტვილი საარჩევნო ოლქის მეორე საარჩევნო უბანზე, როდესაც მარტვილი საოლქო საარჩევნო კომისიის ორი წევრი მივიდა საარჩევნო უბანზე და მარკირების პროცედურების გარეშე მისცეს ხმა, მიუხედავად იმისა, რომ კომისიის თავმჯდომარე მათ მიუთითათ, რომ ეს იყო კანონ დარღვევა. ერთი დაპირისპირება დავაფიქსირეთ ჩვენ საარჩევნო უბანზე. ეს დაპირისპირება მოხდა ორი სადამკვირვებლო ორგანიზაციას შორის. ეს ორგანიზაციები არის მომავლის არჩევანი და ადვოკატთა და იურისტთა საერთაშორისო ობსერვატორია. მათ შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. ასევე გადასატანყუთებთან დაკავშირებით იყო გარკვეული პრობლემები. თელავის საარჩევნო ოლქის 35-მდე უბანში გადასატან საარჩევნო ყუთთან გააყოლეს რამოდენიმე პირადობის მოწმობა, რაც გაუგებარი არის, საიდან მოხდა ეს პირადობის მოწმობები იქ, რადგანაც ეს ადამიანები ამ პირადობის მოწმობის ფლობელები ასევე ამ ყუთის სიაში იმყოფებოდნენ. ასევე პრობლემა დაფიქსირდა უბნის დროებით დახურვასთან დაკავშირებით. ცხეთის საარჩევნო ოლქის 33 უბანზე მოხდა ასეთი რაღაც და დროებით შეწყდა კენჭისყრის პროცედურები აქ. როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელმა განაცხადა, 16 საათისთვის დარღვევების რიცხვმა იკლო ორგანიზაციას. ამ დროისთვის მხოლოდ 50 დარღვევაზე აქვს ინფორმაცია.